12-13 აპრილს დაწესდება ავტობუსების 9 დროებითი მარშრუტი. ავტობუსები მგზავრებს დილის 8 საათიდან საღამოს 20 საათამდე მუხათგვერდის, ვაშლიჯვრის, კუკიის, ახალი კუკიის, მახათას, საბურთალოს, ღრმაღელის, ველისა და ვარკეთილის სასაფლაოების მიმართულებით გადაიყვანენ. საზოგადოებრივი ტრანსპორტის სპეციალური მარშრუტები იმოძრავებს მეტროსადგურებიდან მარჯანიშვილი, დელისი, სარაჯიშვილი, ვარკეთილის მიმდებარე ტერიტორიიდან, ასევე დიდუბის ზედა გასასვლელიდან, სადგურის მოედნიდან, თბილისის ცენტრალის პირდაპირ, ბესარიონ ჭიჭინაძის ქუჩიდან, ნომერ 25 კორპუსის პირდაპირ და ვარკეთილის მესამე მასივიდან, შუამთისა და აბაშვილის ქუჩების გადაკვეთიდან. აღნიშნული მარშრუტებით მოქალაქეები ორი დღის განმავლობაში ისარგებლებენ უფასოდ, ყოველგვარი გადასახადების გარეშე. გარდა ამისა, აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულთან დაკავშირებით 11 აპრილის ღამეს თბილისის მეტრო გახანგრძლივებული დროით იმუშავებს, მოემსახურება დედაქალაქის მოსახლეობას. 12-13 აპრილს კი ავტობუსების სპეციალური მარშრუტები დაინიშნება, როგორც გითხარით.